გამარჯობა. ეს არის Lolex Solicitors, ლონდონში დაფუძნებული იურიდიული ფირმა, რომელსაც აქვს საერთაშორისო მასშტაბი და წარმომადგენლობები. ჩვენი გუნდი ორიენტირებულია თქვენს შედეგებზე და დღეს მოკლედ გაგაცნობთ, როგორ ვმუშაობთ და რას უნდა ელოდოთ ჩვენი მომსახურებისაგან. დღევანდელი ვიდეოს მთავარი თემა და ყველაზე აქტუალური საკითხი იქნება, როგორ გავაკეთო ვიზაზე განაცხადი დიდ ბრიტანეთში. დავიწყოთ ამაზე საუბარი. გინდათ ბრიტანეთში წასვლა, მაგრამ ვერ გაირკვიე საიდან დაიწყო და რა პროცედურებია ამისათვის საჭირო, ან თუნდაც საერთოდ როგორ მივიღო ვიზა. პირველი ნაბიჯია ვიზის ტიპის სწორად შერჩევა, რომელი ტიპის ვიზა გჭირდება, ტურისტული, საოჯახო თუ სამუშაო. შემდეგ ონლაინ განაცხადი და შემდგომ მოთხოვნილი დოკუმენტების სატვირთვა. ამის შემდეგ კი უკვე ცხადია ინტერვიუ. ვერ დაგაიმედებ და ვერ გეტყვით, რომ ცოტა დეტალი არის, რისი გათვალისწინებითაც გიწევთ, მაგრამ თუ სწორად დაგეგმო ყველაფერს, ძალიან მალე მიიღებ შედეგს. ამისათვის კი სწორად უნდა შეარჩიოთ იურისტი ან აიღოთ კონსულტაცია იურისტთან, რომელიც დაგაკვალიანებთ პროცესებთან დაკავშირებით. აუცილებლად დაუკავშირდით Lolex, ბრიტანულ იურიდიულ კომპანიას, სადაც ზუსტად იციან რა, როდის და როგორ უნდა გაგზავნოთ, რა გჭირდებათ აპლიკაციის სწორად შესავსებად და რა უნდა გაითვალისწინოთ ინტერვიუზე. გელოდებით, ჩვენი გამოცდილი იურისტები მზად არიან, რომ გაგიწიონ თქვენზე მორგებული იურიდიული კონსულტაცია.